პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს იყო ძალიან საინტერესო პრეზენტაცია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სფეროში დასაქმებულ ადამიანებს ჰქონდეთ წვდომა ამ ახალ ტექნოლოგიებთან, რომლებიც მათთვის ბევრად უფრო კომფორტულს და ბევრად უფრო საინტერესოს ხდის ამ სფეროში მოღვაწეობას. ეს ორდღიანი ღონისძიება სწორედ ამას ემსახურებოდა. მოვიწვიეთ აუდიო ინჟინრები, სისტემური ინტეგრატორები და დარგში მოღვაწე სხვადასხვა პროფილის პიროვნებები თუ კომპანიის წარმომადგენლები. ივენთი, რომელიც გრძელდებოდა ორი დღე და მოიცავდა ელექტროაკუსტიკურ სემინარს და ასევე ახალი CCL სერიის პრეზენტაციას. ჩვენ ამ ღონისძიებას ვატარებთ ერთობლივად კომპანია აკუსტიკოსთან ერთად. ძალიან შთამბეჭდავია კარდიოიდული ფუნქცია, ესე მცირე ზომის ერთ ხელსაწყოში, მით უმეტეს მთელ სიხშირულ დიაპაზონზე. მაგარია. ჩემთვის ხასიათობრივად და ჟანრობრივად ჩემთვის ყველაზე ახლოს არის ეს ბრენდი. მქონდა ბედნიერება, რომ ამ სისტემაზე მე მუშაობ და მე მოვისმინე. ჩამოვდივარ ვამბობ, იცი რა მოვისმინე, ესა, ოღონდ ვერავის ვერ უხსნი, რომ აი ამაში ეს ისმის. ჩვენ თვალწინ ნახეთ და მოვისმინეთ ახალი, საკმაოდ ინოვაციური სისტემა. მე პირველად მოვისმინე ასეთი სისტემა, მაგალითად არ მქონდა ახლა მოსმენილი რა და ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ სასიამოვნო ივენთში თავისი გულშეტით.